საღამომ შვიდობისა ჩემო ძვირფასებო მე დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი გახლავართ ვაგრძელებ საუბრებს სულიერ საკითხებზე და ეს რიგით მეორე პირდაპირი ჩართვა გახლავთ მე მინდა მოგიკითხოთ ლოცვა კურთხევა გადმოგცეთ კეთილი სურვილები მადლობა მოგახსენოთ იმ ადამიანებს ვისაც გექნებათ დრო და სურვილი მოისმინოთ ჩემი საუბარი სულიერ საკითხებზე, განსაკუთრებით მარხვაზე და თქვენგან მოვისმინო შეკითხვები. ეს პირდაპირი ჩართვა პირველ რიგში ეხება იმ ადამიანებს, ვისაც ნეფსით თუ უნებლიეთ არ აქვთ საშუალება ეკლესიაში სიარულის. ჯერჯერობით არ აურჩევიათ მოძღვარი ან უნდათ რომ მოძღვარი ყავდეთ, მაგრამ არ არის ამისი პირობები და არ არის ამისი საშუალება. ძალიან ბევრი ადამიანი დღეს ცხოვრობს საქართველოს საზღვრებს გარეთ და აი ზუსტად მათ, ეგრეთ წოდებულ ემიგრანტებს, მინდა ეს პირდაპირი ჩართვები მიუძღვნა, მოვისმინო მათგან შეკითხვები და მომავალი ჩემი პირდაპირი ჩართვები იყოს მათ შეკითხვებიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ საქართველოში მცხოვრებო ქრისტიანებო შემეკითხოთ, მე არ დაგზარდებით, ყველას შეძლების დაგვარად გიპასუხებთ. პირველ რიგში მინდა იმ ადამიანს მივმართო, ვინც ჩემი პირველი ჩართვის, ასე ვთქვათ, მისალმების ფორმა განაქიქა, რატომღაც კომენტარში დამიწერა, რომ ასე ვთქვათ, მისალმებიდან მოდისო სალამი, არაფერ შუაში არ არის, ჩემო ძვირფასებო, ძველი ქართული სიტყვა სალმობა, მწუხარება და ებრაული სიტყვა შალომ, საიდანაც ჩვენ და ძალიან ბევრმა, ასე ვთქვათ, ერმა მისალმების ფორმა აირჩია. რადგანაც თქვენ ეს ასეთი მისალმების ფორმა არ მოგეწონათ, მაშინ მოგმართავთ გისურვეთ მშვიდობას, სულიერ სიჯანსაღეს, სულიერ მზაობას იმისთვის, რომ მოისმინოთ ჩემი გარკვეული დარიგებები, უпростоროდ ეკლესიის სწავლებები, წმინდა მამათა დარიგებები და ერთობით შეუდგეთ უფალს დარჩენილი დღეები, რომელიც სულ რაღაც ორიოდე კვირა გვაშორებს ჩვენ მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს, ერთად გავატაროთ ლოცვაში და ურთიერთ მოსმენაში. პირველი კითხვა, რომელიც თემატურად შევარჩიე, უამრავი შეკითხვა შემოვიდა თქვენგან. პირველი კითხვა ეკუთვნის იტალიიდან ქალბატონ ანას, რომელიც წუხს, როგორც ბევრი თქვენგანი, რომ მან ვერ დაიწყო ნეფსით თუ უნებლიეთ დიდი მარხვა და თუ შეიძლება ფაქტიურად ეს შეკითხვა ბევრი ადამიანის შეკითხვას ახმოვანებს, თუ შეიძლება რომ დარჩენილი დღეები ვიმარხულოთ. რა თქმა უნდა, შეიძლება არც ერთი მოძღვარი თქვენ უარს არ გეტყვით ამ სამსახურზე. რა თქმა უნდა, შეიძლება ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. რა დროსაც გამიჩნდება მე სურვილი შეუდგე უფალს, ეს მარხვა იქნება თუ არ იქნება მარხვა, ჩვენ ყოველთვის მზვად ვართ, დაგხვდეთ, შეგეგებოთ, როგორც უძღებ შვილს და მოგცეთ მართებული სწორი მითითებები, რათა შევძლოთ განწმენდა სულისა და სხეულისა და მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს შევეგებოთ ისე, როგორც გვასწავლის დედა ეკლესია. სამწუხაროდ, ბევრი ადამიანი ამბობს, რომ აი უკვე მე შემეშალა და აღარ შეიძლება გაგრძელება მარხვის. აი რა ვქნა ახლა ფაქტიურად გავიდა 5 კვირა და რა სინდისით უნდა დავიწყო მე მარხვა. ჩემო ძვირფასებო, ერთი დღეც, ერთი საათიც რომ გაატაროთ უფლისთვის სათნოთ ღმერთი ამასაც შეიწირავს ჩვენგან. აბა გაიხსენეთ, მე არავის არ გადარებთ, რა თქმა უნდა, ავაზაკს, მაგრამ აბა გაიხსენეთ
ავაზაკი, რომელმაც მთელი ცხოვრება ავაზაკობაში გაატარა და ჯვარზე გაკრული მაცხოვარი, შენერწყებული ადამიანი აღიარა მესიად და შემდეგი სიტყვებით მიმართა: მომიხსენე უფალო, ოდეს მოხვიდე სუფევითა შენითა. გვიან არასდროს არ არის, სანამ პირში სული გვიდგას. მე მინდა შეგახსენოთ ფიოდორ დოსტოევსკის სიტყვები, მან ჯოჯოხეთი ერთი სიტყვით აღწერა დაგვიანებულია. მე კი ასე ვთქვათ, შეგახსენებთ, რომ დაგვიანებული არასდროს არ არის, სანამ ადამიანი ცოცხალია და როცა გარდაიცვლება, აი მერე კი ნამდვილად იქნება დაგვიანებული. ხო და დაგვიანებული რომ არ იყოს, ვინც ისმენთ ახლა ამ სიტყვებს, გთხოვთ, შეუდგეთ მარხვას და სასწრაფოდ მოძებნოთ სულიერი მოძღვარი. სულიერი მოძღვრის რეკომენდაციით დაიწყეთ მარხვა. აქავე დავძენ, რომ მე მგონი არა მარტო საქართველოში, ძალიან ბევრგან ცდარი შეხედულება აქვს ბევრ ქრისტიანს მარხვაზე. რატომ არის, რომ მარხვაში მატულობს რიცხვი ქრისტიანების ეკლესიაში, ხო? ეს თითქოს სასიხარულოა. ნებისმიერ ჩვენთაგანს უნდა გაგვიხარდეს. რა თქმა უნდა, გვიხარია, მაგრამ რაღაცა ცდარი შეხედულება ხომ არ არის მარხვაზე. როგორ ფიქრობთ, ჩემო ძვირფასებო, საკვების რაციონის შეცვლა არის ქრისტიანული ცხოვრება? ასეთი სარწმუნოება გვაქვს ჩვენ, რომ ადამიანები, რომლებიც მხოლოდ მარხვაში მოდიან და ფიქრობენ, რომ აღარ მიითმევენ რძის ნაწარმს და ხორცს და ეს უნდა ღმერთ ჩვენგან? თქვენ როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა არ არის ასე, ხო? როგორ შეიძლება რომ ჩვენი სარწმუნოება ასე დავაკნინო და გვეგონოს, რომ 59 დღე მე კაცრად ვიმარხულებ და ვიქნები ღვთისთვის მოსაწონი ქრისტიანი. ეხლავე პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ასე თუ ფიქრობდით, ამის მერე ასე აღარ იფიქროთ. მარხვა და ლოცვა ეს არის ორი ბრთა, რითაც ადამიანის სული მიახლება უფალს და ესათნოვება მისი ცხოვრების წესი ღმერთს. მარხვა არის პერიოდი, როდესაც შენ უნდა დაფიქრდე ისეთ მდგომარეობაზე, რომელიც არასდროს არ გქონია შენ ცხოვრებაში. აქამდე რაც არ გიფიქრია, იფიქრე იმაზე. თუ კი აქამდე ფიქრობდი, რომ სხვა ადამიანები იყვნენ ცუდები და შენ იყავი კარგი, ეხლა დაფიქრდი, რომ იქნებ შენ სხვაზე ცუდი ადამიანი ხარ. კარგად დაფიქრდი, ვინ არის შენი მოყვასი, რამდენ ადამიანს დაწყვიტე გული, რამდენ ადამიანს მიაყენე ზიანი და მოექეცი ცუდად. მარხვაში უნდა მოვიქცეთ აი მეზვერესავით, რომელიც გულზე ირტყავდა მჯიხს და ამბობდა ღმერთო მილხინე ცოდვილს ამას და შემიწყალე მე. ვინც უკვე დიდი ხანია მარხულობს, ეს ყველაფერი იცის, მაგრამ ვინც დღეს და აი შემდგომ დარჩენილ დღეებში დაიწყებს მარხვას, აი გთხოვთ, რომ ნაკლები ყურადღება გაამახვილეთ კვების რაციონზე და იფიქრეთ თქვენს ცოდვებზე, უფლის წინაშე და მოყვასის წინაშე. ყოველ დღე დაფიქრდით კარგად, განმარტოვდით რამოდენიმე წუთი და რაც მხსნილში თქვენ ცხოვრებაში არ მომხდარა, კარგად ჩაუღრმავდით თქვენს გავნილ ცხოვრებას. უამრავ შეცდომას დაინახავთ, უამრავ რამეზე გული გეტკინებათ, მაგრამ გული არ გაიტეხოთ, მოამზადეთ აღსარება, მიდით მოძღვართან, რომელსაც შეარჩევთ და ნებისმიერი მოძღვარი თქვენ მიგიღებთ, მოგისმენთ, სათანადო რჩევებს მოგცემთ და დამერწმუნეთ, რომ თქვენი სიხარული ბზობას და აღდგომას იქნება ისეთი, როგორიც არასდროს არ ყოფილა. რა თქმა უნდა, აღდგომა ღამეს ყველას შეგიძლიათ, რომ მოხვიდეთ, ვინც იმარხულა, ვინც არ იმარხულა, ვინც მარხულობს, ვინც აი არც ამ სიტყვების შემდეგ არ იმარხულებს, ყველა შეგიძლიათ მოხვიდეთ, მაგრამ არ გექნებათ ისეთი სიხარული, როგორც ნამარხულებ ადამიანს ექნება. რას ნიშნავს
ნამარხულევი ადამიანი. ნამარხულევი ადამიანი ნიშნავს ისეთ ადამიანს, რომელმაც ისეთი ცოდვები დაინახა ღვთის წინაშე და მოყვასის წინაშე საკუთარ თავში, რომელზეც არასდროს არ უფიქრია, აღარ ბრაზობს, აღარ ყვირის, აღარ განეკითხავს, აღარ შურს, აღარ ყოყოჩობს და ფიქრობს, რომ ღმერთი არის სიყვარული და მასაც უნდა ქონდეს სიყვარული. აი, მხოლოდ ასეთი განწყობით შეგიძლიათ დაიწყოთ მარხვა. ხაზგასმით აღნიშნავ. ნუ დაბრკოლდებით იმაზე, რომ ეხლა რომ მივალ, რა პირით უნდა მივიდე მოძღვართან, სირცხვილი არ არის. ეხლა ეშმაკი გეტყვით, რომ მოიცა რა, ეს 2 კვირა თუ საკმარისია, როცა ხედავ, რომ შენი ოჯახის წევრები უკვე 5 კვირა მარხულობენ, თუ 2 კვირა საკმარისია. დიახ, 2 კვირა კი არა, 1 კვირაც საკმარისია და რამოდენიმე დღეც საკმარისია, რამოდენიმე საათიც საკმარისია, რომ ჩვენ შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება, მეტანოია გავაკეთოთ. რა არის მეტანოია? პეტრეს ეგრეთ წოდებულ აპოკრიფულ სახარებაში წერია ასეთი სიტყვები: როდესაც შენი მარცხენა გახდება მარჯვენა და შენი მარჯვენა გახდება მარცხენა, აი ეს არის სინანული. ესე იგი, შენ რომ შემოbrundები 180 გრადუსით ღმერთისკენ, მიდიოდი უფსკრულისკენ, რომ გადაჩეხილიყავი და შენ სულიწმიდის მადლმა და მოძღვრის დაიგებამ და შეგონებამ და შეიძლება ოჯახის წევრებმაც შემოგაბრუნეს ღმერთისკენ და შენ დაბრუნდი მამასთან. მამა გამოვიდა, ჩაგეხუტა და შეგმოსა სამოსელი პირველით. ეს არის ჩემო ძვირფასებო მთავარი მარხვაში და არა ეხლა ის რა ვქნა ამას ვერ შევჭამ, რა ვქნა ეხლა იმას შევჭამ და ამას შევჭამ. ძალიან გთხოვთ, რომ ვისაც გესმით ეს სიტყვები და ჯერ კიდევ არ მოგიფიქრებიათ მარხვა, გაძლევთ ლოცვა კურთხევას, რომ აი ამ წუთიდან და აი ამ წამიდან დაიწყეთ მარხვა. ქალბატონი მზია, რომელიც იტალიაში მოღვაწეობს, ასეთ კითხვას გვაძლევს, რომ როგორ განვასხვაოთ ჩვენი პირადი ჯვარი და უფლის ჯვარი ერთმანეთისგან. ძალიან საინტერესო კითხვაა, მადლობა ქალბატონ მზიას ამ შეკითხვის დასმისთვის. ის რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული და ჩვენ დაუნებურად ჩვენ ცხოვრებაში ხდება, ის არის ღვთისგან დაშვებული ჯვარი. მაგალითად, რაღაც გარკვეული სნეულება გვაწუხებს, ან ოჯახში გვაქვს პრობლემები მეუღლისგან, ან ჩვენი შვილია უძულურებაში, ან გარდაგვეცვალა ვინმე ახლობელი ადამიანი. ეს უკვე აშკარა ნიშანია იმისა, რომ ეს ჯვარი არის უფლისგან დაშვებული ჯვარი. მაგრამ ჯვარი, რომელიც მე ჩემი არასწორი ცხოვრებით, არასწორი დამოკიდებულებით მოყვასთან და უფალთან დავიდე, ეს ჯვარი არის ჩვენი ჯვარი და ამ ჯვარს აუცილებლად ჭირდება განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა, რომ არ იყოს ძალიან მძიმე და ჩვენი უგუნური ცხოვრებიდან გამომდინარე არ მოვისროლოთ და არა ვთქვათ, რა ვქნა, ღმერთი არ ამწყალობს, არაფერი არ მეშველება და უკვე ვხდებით ეშმაკის ლუკმა. გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს და კარგად დავფიქრდეთ, არსებულ მდგომარეობაში ჩვენი უგუნური და არასწორი ცხოვრებით აღმოჩნდით, თუ როგორც იობზე ღმერთმა დაუშვა გარკვეული განსაცდელი და ღვთის, ასე ვთქვათ, განგებულებით, რასაც ეკლესიურ ენაზე იკონომია ეწოდება, ასე ხომ არ მოხვდით. აქავე მინდა დავძინო, ვიცი რომ ასეთი შეკითხვაც გაქვთ თქვენ, რომ რა არის ღვთის განგებულება, რა არის ღვთის ნება და რა არის ღვთის დაშვება. ღვთის ნება, უპირველესი ნება, ეს არის ყველა ადამიანის ცხონება და ჭეშმარიტებასა შინა მოსვლა.
კარგად დაუკვირდით. ჭეშმარიტებასა შინა მოსვლა. ეხლა არ იფიქროთ, რომ ასე მარტივია ცხოვრება ჭეშმარიტი ამხსარებლობის გარეშე. უფლისნება ჩვენი ცხოვრება ჭეშმარიტი ამხსარებლობით. ეს პირველი და ეს არის მთავარი, რაც უფლისნებაში უნდა წარმოვიდგინოთ, მაგრამ თუ ადამიანს არ სურს ცხოვრება და არ სურს, რომ მასზე უფლისნება აღსრულდეს, ღვთის განგებულებით, იკონომიით ამ ადამიანზე დაეშვება გარკვეული განსაცდელები, რომ ეს ადამიანი შემოbrunდეს ღმერთისკენ, მეტანოია მოხდეს მის ცხოვრებაში და დაიწყოს მარხვა, დაიწყოს ლოცვა და ის დაშვებული ჯვარი, რაც განსაცდელების სახით აღესრულება ჩვენ ცხოვრებაში, მიიღოს ღვთის დაშვებად, მადლიერებით აიღოს თავისი ჯვარი და უარყოს თავისი დაცემული ნებელობა, აღიაროს უფალი თავის მხსნელად და შეუდგეს უფალს. შეუდგეს არა რომელიმე ფილოსოფოს, არა რომელიმე პოლიტიკოს, ან რომელიმე ლიდერს, არამედ იესო ქრისტეს. ჩვენ ქრისტიანები ვართ. აბრაამის ხალხს აბრაამიანელები ეწოდებოდა, აბრაამიანული რელიგიები არსებობს, მოგეხსენებათ ქრისტიანობა, ისლამი და იუდაიზმი, ხო? მოსიანელები ეწოდებოდათ და ჩვენ ქრისტეს სახელზე მონათლულები ქრისტიანები გვეწოდება ჩვენ. ამიტომ თუ შენ ხარ ნათელღებული და არ შედგომილ ხარ ქრისტეს და ვერ განგისხავებია შენი არასწორი ცხოვრების გამო გადევს ეს მძიმე ჯვარი, რომელსაც წუწუნით ზიდავ, თუ ღმერთმა დაუშვა შენზე ის ჯვარი და იმ ზომის და წონის ჯვარი, რომელიც ტარებაც შენ შეგიძლია. ამიტომ კარგად დაუკვირდით ჩემო ძვირფასებო და ყოველთვის, როცა ვერ ანსხვავებთ ჯვარი თქვენი არასწორი ცხოვრებით მიიღეთ ღვთისგან, უარყავით თქვენი დაცემული ნებელობა და პიროვნული ნებით უფლის ნებას დაემორჩილეთ და გარკვევით თქვით, უფალო იყოს ნება შენი, როგორც ზეცაში, ასევე ქვეყანაზე და მაშინვე მიხვდებით, რა არის უფლის ჯვარი და რა არის ადამიანური ჯვარი. ადამიანური ჯვარი ძალიან მძიმეა, იმიტომ რომ არასწორად არის შერჩეული. ადამიანის ცხოვრება, ადამიანის სული და სხეული ვერ ზიდულობს ადამიანურ ჯვარს და ამიტომ ძალიან ხშირად სუიციდით მთავრდება მათი ცხოვრება, იმიტომ რომ ეშმაკი ასეთ სწავლებას, ასე თქვათ, ჩაშჩურჩულებს. აი ხედავ, არ არის ღმერთი, არავის არცალია შენთვის, არაფერი შენ უკვე აღარ გეშველება და უნდა დაასრულო შენი სიცოცხლე. მაგრამ თუ ქრისტიანი გონიერებას გამოიჩენს და მივა როგორც მეზვერე ზაქე, როგორც ის სინანულში მყოფი მეზვერე და იტყვის რომ ღმერთო მილხინე, ცოდვილს ამას და შემიწყალე მე, მაშინვე მიხვდება ადამიანი რომ აი ის ჯვარი, რომელიცაც უკვე ღმერთი მისცემს, არის მისი ჯვარი და არა ის ხელოვნური ჯვარი, რომელიც მან თვითონ გააკეთა. აქავე მინდა შეგახსენოთ პატრიარქის დარიგება ჯვრის მტვირთველობასთან და განსაცდელთან დამოკიდებულებაში. როდესაც ადამიანი წუწუნებს არსებულ სიტუაციაში განსაცდელზე და ამბობს, რომ ძალიან მძიმე ჯვარი ერგუნა ღვთისგან, წყდება განსაცდელი, მაგრამ წყდება მადლის მიღებაც. მაგრამ თუ ადამიანი თავდაბლობით, უფალთან ურთიერთობით, სწორი დამოკიდებულებით ტვირთულობს ჯვარს, ასეთი ადამიანი აუცილებლად მიაღწევს გოლგოთამდე, განიცდის ჯვარცმას, აღდგება, ამაღლდება და მარჯვენით მამისა იქნება. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი მოусმეს ან უსმეს ჩემს საუბარს, მათ შორის სანუგეშო ერთობის წევრები, არაერთ გზის მithქვავს და კიდევ მინდა გაგაცნოთ ეს ადამიანები, რომლებიც, ასე თქვათ, სულიწმინდის მადლით გაერთიანებული არიან ასე თქვათ, ერთობაში და ამ ადამიანებთან მაქვს მე ურთიერთობა ყოველ დღე
შეძლების და გვარად საეკლესიო სწავლებებს გადავცემ. და ასეთი ერთობა და ასეთი ურთიერთობა მინდა მქონდეს იმ ემიგრანტებთან, რომლებიც არა მარტო ევროპაში არიან, წინა გადაცემაში მომწერეს, რომ ჰერელი ქართველებიც მოგვიხსენია ჩვენს ემიგრაციაში ვართო. ანუ საინგილოში მყოფი ქართველები, რომლებიც დღესდღეობით აზერბაიჯანის ტერიტორიას მიეკუთვნებიან, მაგრამ დიდი იმედი აქვთ, რომ ჩვენ მათ არ დავივიწყებთ და გვექნება მათთან ურთიერთობა. აი აქედან გამომდინარე, მე მინდა რომ ჩვენ გქონდეს საინტერესო ურთიერთობა, ასევე ჩვენ შევქმნით გვერდი სანუგეშო ერთობა ფესვები სოციალურ ქსელში, გთხოვთ ეს გვერდი მოიწონოთ და მომავალი პირდაპირი ჩართვები ჩვენ უკვე გვექნება იმ გვერდიდან, რათა ბევრი ემიგრანტი, ასე თქვათ, შემოვიდეს ამ გვერდზე და მე და სხვა მოძღვრებას, რა თქმა უნდა, შევძლოთ მათთან, ასე თქვათ, კონტაქტის დამყარება. ჩვენ გელოდებით საქართველოში, ჩვენ გვახსოვხართ, ძვირფასო ემიგრანტებო, ძალიან მძიმე ჯვარი გერგუნათ ღვთისგან, ნამდვილად ვიცი, რომ თქვენი ჯვარი ღვთისგან არის დაშვებული და თუ ღმერთთან იქნებით, თქვენი ჯვარი იქნება მსუბუქი, მაგრამ თუ ღმერთთან არ იქნებით და ადამიანის იმედზე იქნებით, შეგახსენებთ იერემია წინასწარმეტყველის სიტყვებს, რომ წყეული მციყოს ადამიანის მოიმედე, არც ჩემი იმედი არ უნდა გქონდეს, არც რომელიმე სხვა მოძღვრის, არამედ ჩვენ იმედი უნდა გქონდეს უფალი იესო ქრისტესი. მგონი გავიგეთ ხო ჯვართან დაკავშირებით, კიდევ არის ბევრი კითხვები ჯვართან დაკავშირებით, რატომ მოხდა მაინც და მაინც ჯვარზე გამოხსნა, რატომ აირჩია უფალმა საწამებელ იარაღად, რატომ გაეკრა ჯვარზე ამ კითხვაზე მე ეს კითხვა შემოვიდა და ამ კითხვას მე გავცემ პასუხს აუცილებლად, როცა წითელი პარასკევი იქნება, ჩვენ ყოველი პარასკევი 20 საღამოს 10 საათზე, 22 საათზე გვექნება პირდაპირი ჩართვა, თუ რა თქმა უნდა, თქვენი სურვილიც იქნება. ეხლა კი თბილისიდან გვეკითხება ვაჟა ჩხაიძე, რომ როგორ ხდება აღდგომის თარიღის გამოთვლა. ეს შეკითხვა ფიქრობ, რომ ასევე ბევრ ადამიანს დაინტერესებს და რატომ არის, რომ ყოველ წელს სხვადასხვა თარიღია აღდგომის. შობა არ იცვლება, მაგრამ აღდგომის თარიღი იცვლება. თქვენ მოგეხსენებათ, რომ როდესაც მოხდა მაცხოვრის პირველი აღდგომა, ბრწყინვალე აღდგომა, მანამდე ჯერ მოხდა პასექი, ფესახ, გვერდის ავლა და ებრაული პასექი, რასაც ეხლაც იცავენ ებრაელები, თვარის კალენდარზე არის დამოკიდებული, რომის კალენდარი იყო მზეზე დამოკიდებული, მზის კალენდარი ქონდა რომს, ხოლო ებრაელები მისდევდნენ თვარის კალენდარს. თვარის კალენდრის მიხედვით გაზაფხულზე პირველივე ბუნიაობას, როდესაც ხდება დღე-ღამ ტოლობა, აი ამ დღის შემდეგ პირველივე სამსე მთვარეს არის პასექი. და რადგანაც სახარებაში წერია, რომ ჯერ იყო პასექი და შემდეგ მოხდა ბრწყინვალე აღდგომა, ამიტომ ჩვენ ველოდებით ებრაელების პასექს და შემდეგ არის უკვე ჩვენი დღესასწაული. ამიტომ ყოველთვის არასდროს არ შეიძლება ეს განჩინება პირველ მსოფლიო კრებამ დაადგინა 325 წელს ნიკიაში, რომ არაფრით არ შეიძლება რომ ჩვენ მანამდე ვიზეიმოთ მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომა, ან ვიზეიმოთ მაშინ, როცა იქნება ებრაული პასექი. ეს იქნება სახარებისეული ისტორიის დამახინჯება და არასწორი დამოკიდებულება საეკლესიო წმინდა გარდამოცემასთან. ამიტომ ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ეს არ უნდა შეიცვალოს, ეს არის პირველი კრების განჩინება და აქავე დავძენ, რომ თუ ჩვენი ეკლესია გადავა თანამედროვე კალენდარზე, შეიძლება მოხდეს თანამედროვე გრიგორიანულ კალენდარზე, რომელსაც სამწუხაროდ ბევრი მართლმადიდებელი ეკლესია არის გადასული, შეიძლება მოხდეს ისე, რომ ჯერ ვიზეიმოთ ბრწყინვალე აღდგომა
და შემდეგ იყოს ასექი. ეს იქნება დამახინჯება. მე მგონი ეს საკითხი გასაგებია. რამდენად შესაძლებელია ადამიანმა თავის წინათგრძნობას მიენდოს. მარიამი ტორონტოდან ძალიან ხშირად ჩვენი გული ყარნახობს გარკვეულ მოვლენებს წინასწარ და არის ხოლმე ესეთი მდგომარეობა, რომ აი გული მიგრძნობს, გული არ მიგრძნობს, გული არ მიმიწევს. შეიძლება რომ რაღაც გარკვეული ინტუიცია გვამოძრავებდეს ჩვენ, მაგრამ ადამიანი, რომელიც უფლის ნებით, სახარებისეული სწავლებით ცხოვრობს, ეკლესიურია, მარხულობს, ლოცულობს და ყავს მოძღვარი, ის ინტუიციას კი არ მიენდობა, არამედ ის ცხოვრობს უფლის ნებით, მისი ყოველი დილა და ყოველი საღამო არის უფლის ნების აღსრულება და ამბობს მადლობა შენ და ღმერთო, დიდება შენ და ღმერთო, იყოს ნება შენი ღმერთო და ინტუიციას არ უჯერებს, იმიტომ რომ ჩვენი დაცემული ბუნება, დაზიანებული ბუნება ხშირად გვატყუებს და ინტუიციამ შეიძლება შეგვიყვანოს შეცდომაში, შეიძლება არ შეგვიყვანოს, მაგრამ მოდი ნუვენდობით და ოდესაც ჩვენ რამდენი მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს გადასაწყვეტი, ან რაღაც მნიშვნელოვან საკითხზე მივდივართ და თქვათ ლოცვა, გზავრობის ლოცვა უნდა ვთქვათ, შევეკითხოთ მოძღვარს, ავიღოთ კურთხევა, რომ მამაომ დაგლოცოს და გჯეროდეთ, რომ ეს უფრო უკეთესი იქნება, ვიდრე ინტუიციის დაჯერება. ასევე არის შეკითხვა, რომელსაც სამწუხაროდ ეს შეკითხვა, როგორც გადმომცა ამ შეკითხვის ავტორმა, ბევრ ადამიანს აინტერესებს, ეს ადამიანი გახლავთ თვარისა იტალიიდან, რომ ძალიან ხშირად განსაკუთრებით ემიგრაციაში ადამიანებს ეშინიათ თავიანთი ძვირფასი ადამიანის დაკარგვის და ძალიან მწუხარე მდგომარეობაში არიან, თუ ვერ აწყებს ურთიერთობა თავის ძვირფას ადამიანთან და შეიძლება ასეთმა ადამიანებმა სუიციდითაც დაამთავრონ თავიანთი ცხოვრება, რამე თუ ისინი უნუგეშო მდგომარეობაში იმყოფებიან. ძალიან გთხოვთ, ჩემო ძვირფასებო, ვინც ამ მდგომარეობაში იმყოფებით, გახსოვდეთ ყოველთვის, რომ ნებისმიერ ადამიანს უნდა უყვარდეს ჯერ უფალი ღმერთი, ყოვლითა, გულითა, გონებითა და ნებითა და მერე მოყვასი, როგორც საკუთარი თავი. თუ პირველ და უმთავრეს მცნებას დაუტევებთ და გამოვტოვებთ და ისე გვეყვარება ადამიანი, ანუ ღმერთზე წინ დავაყენებთ ადამიანს, ის ადამიანი ჩვენთვის ხდება კერპი. ნებისმიერი ეს ადამიანი იქნება, პირუტყვი იქნება, ქვეყანა იქნება, ეროვნება იქნება, სამსახური იქნება, რაც გინდა იყოს, თუ ჩვენ ნომერ პირველ ადგილს განუკვითვნებთ ადამიანს, ჩვენ იმ ადამიანისგან ყოველთვის გულნაკლულები დავრჩებით. ის იქნება ჩვენს მიერ შექმნილი კერპი და ის კერპი ჩვენ მოგთხოვს თაყვანისცემას და სისხლს. ასეთები შეიძლება ჩვენი შვილებიც იყვნენ, არ გსმენიათ, როგორ ხელის გულზე გავზარდა ჩემი პატარა, როგორ ყველაფერი მე ჩემი ცხოვრება არ მქონია, ყველაფერი გაუკეთე მას და ნახე როგორი იქცევა, როგორი თავხედია, როგორი ცივია, არ მომიკითხავს. ამიტომ ეს უკვე შეცდომა, როცა ჩვენ შიში გვამოძრავებს ამა თუ იმ ადამიანის დაკარგვის, იმიტომ რომ ეს არაჯანსაღი დამოკიდებულება არის იმ ადამიანთან. არაჯანსაღი დამოკიდებულება და გთხოვთ ეს გაითვალისწინეთ. მაგრამ თუ ჯერ ღმერთი გვეყვარება და მერე მოყვასი, დაიმახსოვრეთ, რომ არასდროს აღარ შეგვეშინდება ჩვენ იმ ადამიანის დაკარგვის და ის ადამიანის დაინახავს ჩვენს ჯანსაღ სიყვარულს, მიხვდება რომ ჩვენ მას კი არ ვაფანატებთ და კერპად კი არ გავიხადეთ, არამედ ის გვიყვარს როგორც ღვთისმკვლელობა, როგორც მოყვასი და თუ უფლისნება იქნება, მოხდება ჩვენი მათთან ურთიერთობა ოჯახში, კანონიერების ფარგლებში, მაგრამ თუ ღვთისმკვლელობა არ არის და ჯიუტად მაინც ჩვენ
გვიყვარს რომელიმე ადამიანი და ვკარგავთ მას, ეს ხდება საწინდარი ჩვენი გარკვეული მძიმე მდგომარეობის და ამას შეიძლება მოყვეს თვითმკვლელობა. ამიტომ ჩემო ძვირფასო ადამიანებო, ძირითადად ქალბატონები ხართ, როგორც ვიცი, როგორც ხვდები და ემიგრაციაში მყოფი ადამიანები ამას ხშირად თურმე განიცდიან, მე ბევრმა მომწერა პირადში, კარგად დაფიქრდით, ყველაფერი კარგად გაანალიზეთ და საღი აზროვნებით, უფალთან შეთანხმებით, მოძღვართან ურთიერთობით გაარკვიეთ იმ ადამიანებთან ურთიერთობა და თქვენი დამოკიდებულება, რასაც თქვენ ეძახით სიყვარულს და გეშინიათ, რომ ადამიანი არ დაკარგოთ. ჩვენ უნდა გვეშინოდეს, რომ უფლის შიში და სიყვარული არ დავკარგოთ, რომ ისეთი რამე არ ჩავიდინოთ, რაც ამ ცხოვრებაშიც დაგვტანჯავს და მარადიულ სატანჯველში შეიძლება აღმოჩნდეთ. კარგად დაუკვირდით, ჩემო ძვირფასებო, რა მდგომარეობაში ვართ, ვინ გვიყვარს, როგორ გვიყვარს და რამდენად ჯანსაღია ჩვენი სიყვარული და კეფ თაყვანისმცემლობაში ხომ არა ვართ და ამით საკუთარ თავს ხომ არ ვაკნინებთ. ჩვენ სიყვარულმა სიხარული უნდა მოგვიტანოს, სულიერი ნაყოფები უნდა მოგვიტანოს, სიმდაბლე, სათნოება უნდა მოგვიტანოს და არა გარკვეული წუხარე მდგომარეობა, ფობიები, შიშები და ასე შემდეგ. ნინო საბერძნეთიდან ნინო ქსოვრელი გვეკითხება, რომ ძალიან ბევრჯერ გვესმის საუბარი, ბევრგან საუბრობენ ბოლოჟამის ნიშნების შესახებ და ნამდვილად არის თუ არა ბოლოჟამი და როგორ უნდა მივხვდეთ ნამდვილად როდის დადგება ბოლოჟამი და როდის მობრძანდება მეორედ მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე. ეს ძალიან დიდი თემაა, ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ პირველ რიგში ყველაზე ნათელი ნიშანი იმისა, რომ ქრისტე აპირებს მეორედ მობრძანებას, იქნება ებრაელი ერის მოქცევა ჭეშმარიტებაზე. თქვენ იცით, რომ პირველ საუკუნეში თითქმის 90% პირველი ეკლესიის წევრები იყვნენ ებრაელები, მოციქულები ფაქტიურად, დედაღვთისმშობელი და უმრავლესობა 90% იყო ებრაელი ეროვნების და ბოლო ჟამსაც ძალიან ბევრი პავლე მოციქული ამბობს, რომ ზღვის ქვიშასავით აურაცხელი რომ იყოს იუდეველების რაოდენობა, ისინი მოექცევიან. აი ამას რომ დაინახავთ, უნდა მიხვდეთ, რომ ეს ერთ-ერთი უმთავრესი ნიშანია. მეორე, არანაკლები, რაც ყველას უნდა გახსოვდეთ, ეს არის, რომ სახარება სასუფევლის შესახებ ეკადაგება მსოფლიოში ყველა ხალხს. აი უკიდურეს სადღაცას არანაირი ცივილიზაცია რომ არ არის ზემო გვინეაში აბორიგენები რო ცხოვრობენ, აი იმათაც უნდა თავიანთ ენაზე გაიგონ სახარებისეული ჭეშმარიტება. ასე წერია პირდაპირ და ეს სახარება სასუფევლის შესახებ ეკადაგება მსოფლიოში ყველა ხალხს და მერე იქნება აღსასრული. რომ არავინ არ თქვას, რომ მე არ ვიცოდი, მე რა ვიცოდი, რომ ქრისტე არსებობდა, რა უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს. წაიკითხეთ მათეს სახარების 24 თავი, რასაც ქვია მცირე აპოკალიფსი. იქ წერია, რომ იქნება სვრანი, ძვრანი, იქნება ომები, ეს ყოველთვის იყო. ეს ყოველთვის იყო, მაგრამ ანტიქრისტე ყოველთვის არ იყო. ანტიქრისტეები ბევრნი იყვნენ, ყველა როგორც იოანე ღვთისმეტყველი ბრძანებს, რომ ვინც ხორციელად მოსულ იესო ქრისტესო არ აღიარებსო, ის არის ანტიქრისტეო. გასაგებია, ხო? ვინც ეკლესიას ებრძოდა და ებრძვის, ყველა არის ანტიქრისტე. ეს ზოგადი სახელია, მაგრამ ის ერთი კონკრეტული პიროვნება იქნება, რომელიც ღვთის ტაძარში დაჯდება და თავს ღმერთად გამოაცხადებს. ანტიქრისტე უნდა მოვიდეს და შემდეგ იქნება უკვე ბეჭედი ხელზე და შუბლზე. სამწუხაროდ, ძალიან ბევრი ადამიანი არასწორად ქადაგებს და უკვე ამბობს, რომ მოსულია ანტიქრისტე
და უკვე ხდება ხალხის ჩიპიზაცია. ეს არ არის სწორედ შემოძვირფასება, ყველაფერს თავისი ესქატოლოგიური განმარტება აქვს. ესქატოლოგიური სწავლება არის სწავლება ეკლესიის მომავალი ჟამის შესახებ და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ არავინ არ უნდა შეგვაცდინოს. ბევრი ცრუ ქრისტე მოვა, ბევრი ცრუ წინასწარმეტყველი მოვა, ძალიან ბევრ ადამიანს მოატყუებენ და ატყუებენ, მაგრამ ჩვენ უნდა მოძღვრებთან შეთანხმებით, კარგად ჩაუღრმავდეთ ყველა საეკლესიო სწავლებას, არ უნდა ვთქვათ, რომ არ ცოდნა, არ ცოდვა და შესაბამისად ვისწავლოთ, როგორ უნდა შევხვდეთ ბოლო ჟამის მოვლენებს. ძალიან საინტერესოდ ბრძანებს თვითონ იესო ქრისტე, როგორც იყო ნოეს დღეებშიო, ასე იქნებაო ძეკაცისას მოსვლის დღეებში. იქორწინებენ, განქორწინდებიან, ანუ ცოლს მოიყვანენ და გათხოვდებიან, აშენებენ, დარგავენ, იშრომებენ და ასე არაფერი განსაკუთრებული არ იქნება. როცა ადამიანები იტყვიან, ამას დაუკვირდით კარგად, რომ მშვიდობა და სოლიდარობა უკვე დამყარდება მსოფლიო ახალი წესრიგი და ადამიანებს დაავიწყდებათ ჭეშმარიტება და ჭეშმარიტი მესია იესო ქრისტე, აი მაშინ მოვა უკვე ქრისტე. თვითონ მაცხოვარი ბრძანებს ლუკას სახარებაში გარკვევით, როდესაც მოვა ძეკაცისა პოვებს კი დედამიწაზე რწმენას, ანუ ადამიანებში ჭეშმარიტი სარწმუნოება აღარ იქნება, ძალიან ერთეულებში იქნება ჭეშმარიტი სარწმუნოება, ამიტომ ზუსტად ჩვენი ეს პირდაპირი ჩართვები და ჩვენი ურთიერთობა მაგას ემსახურება, რომ არავინ არ გაცდუნოთ, როგორც იესო ქრისტე გვასწავლის და როგორც პავლე მოციქული, რომ ის დღე და ჟამი არ დადგება, სანამ არ იქნება განდგომილება და არ მოვა უსჯულოების კაცი. გარკვევით ამბობს თესალონიკელთა მიმართ ეპისტოლეში, რომ ურჯულოების საიდუმლო უკვე მოქმედებს, მაგრამ ეხლა არისო შემკავებელი, სანამ არ გაიყვანება წრიდან. ძალიან ბევრი განმარტება ქონდა ამას და ბევრმა წმინდა მამამ თქვა, რომ პირდაპირ ვამბობთ, რომ არ გვესმისო აქ რაზე წერია, მაგრამ უმრავლესი კომენტატორი ამბობს, რომ შემკავებელი ეს არის ეკლესია და სანამ ადამიანი ეკლესიაში იქნება, ეკლესიის წიაღში იქნება, არავინ და ვერავინ და ვერაფერი ვერ შეაშინებს ადამიანს და ვერავინ ვერ მოატყუებს. იმიტომ რომ სწორი მაცხოვნებელი ცოცხალი სარწმუნოება არის ერთ წმინდა კათოლიკე, ანუ საყოველთაო ეკლესიაში და სხვა ყველა ამხსარებლობა არის ცრუ და ამაო და ცხონება ხდება მხოლოდ ერთ ეკლესიაში. არ შეიძლება რომ ეკლესია იყოს ორი, ეკლესია იყოს სამი და ასე შემდეგ. ასევე შემდეგი შეკითხვა ქალბატონი მთვარისა იტალიიდან გვეკითხება. ძალიან საინტერესო კითხვა, თითქოს მარტივი, მაგრამ ძალიან საინტერესოა, როგორ გავაცოცხლოთ ჩვენში რწმენა. რწმენა პირდაპირ გეტყვით, რომ ეშმაკსაც და ეშმაკებსაც გააჩნიათ, ხო? ეშმაკმა იცის, რომ ღმერთი არსებობს, მაგრამ არაფერს არ უჯერებს, ხო? რას ამბობს უფლის ხორციელი ძმა იაკობი? რწმენა საქმეების გარეშე არის მკვდარი. თუ თქვენ გაქვთ რწმენა, ეს ძალიან კარგია, მაგრამ თუ თქვენ რწმენა გაქვთ საქმეების გარეშე, ეს არის მკვდარი რწმენა. არ გეწყინოთ და გული არ გეტკინოთ, თუ გინდათ რომ თქვენი რწმენა გაცოცხლდეს, დაიწყეთ საქმეების აღსრულება. რა არის საქმეები? მაცხოვარი ბრძანებს. როდესაც მოვა ძეკაცისა მეორედ თავის ანგელოზებთან ერთად, ეს არის საშინელი სამსჯავრო, საშინელი ქვია, იმიტომ რომ ეს იქნება ბოლო და მეტი სამსჯავრო აღარ იქნება, მარჯვნივ დააყენებს ცხვრებს და მარცხნივ თხებს. და ეტყვით, ვინც მარცხნივ დადგებიან, რომ შიოდა და არ მაჭამეთ,
უცხო ვიყავი და არ შემიწყნარეთ, წყუროდა და არ მასვით, სნეული ვიყავი და არ მანუგეშეთ, საპყრობილეში ვიყავი და არ ამნახეთ და პირიქით, ხო, რომ აი მშიოდა მაჭამეთ, შიშველი ვიყავი შემოსეთ, წყუროდა და მასვით და ასე შემდეგ. ერთნი წავლენ საუკუნო ნეტარებაში, ხაზგასმით აღნიშნავ, საუკუნო, ანუ მარადიულ ნეტარებაში და მეორენი წავლენ საუკუნო სატანჯოში. აქაც დავძენ, რომ გამოჩნდა ესე თქვა, ახალი ორიგენე და ორიგენე ესეთი ძალიან განათლებული მოძღვარი იყო მეორე საუკუნეში, რომელიც ასე თქვა, მეხუთე საუკუნეში შერაცხეს სწავლებლად, ის ამბობდა, რომ ჯოჯოხეთში არის დასრულებადი ტანჯვა, ესეც რა თქმა უნდა მკრეხელობა, უნდა იცოდეთ, რომ არსებობს მარადიული ტანჯვა და არსებობს მარადიული ნეტარება. და ადამიანები, რომლებიც ოღონდ დაიმახსოვრეთ, რომ მარტო სიკეთეს კი არ გააკეთებენ, რწმენიდან გამომდინარე, ანუ სულიწმიდით მადლით ახსილები გააკეთებენ სიკეთეს და უფალი რომ ეტყვის, რომ აი შენ ყოჩაღ რომ შიოდა და მაჭამი, უთო როდის იყო ეს უფალო? ანუ სიკეთის მკეთებლები იქნებიან უფლის სიყვარულიდან გამომდინარე და ამას არავის არ დააყვედრიან და ამას ქვეყანას არ მოსდებენ, რომ აი ჩვენ ესა თუ ის სიკეთე გავაკეთეთ. აი ესეთი რწმენა გაცოცხლდება, როგორც წმინდა ილია მართალი ამბობს, ყოველ დღესა შენ თავს კითხე, აბა დღეს მე ვის რა ვარგე? და თუ შენ მარტო რწმენა გაქვს საქმეების გარეშე, შენი რწმენა არის მკვდარი რწმენა. ამიტომ დაუჯეროთ უფლის ხორციელ ძმას იაკობს და გავაცოცხლოთ განსაკუთრებით ამ მარხვაში ჩვენი რწმენა, კარგად მივიხედოთ, მოვიხედოთ, რამდენ ადამიანს სჭირდება ჩვენი დახმარება. ნიკოლოსერბი ბრძანებს, რომ თუ არ შეგიძლია რომ მოყვას და ერხმარო თანხით, ილოცე მასზე და თუ ლოცვაც არ შეგიძლია, არ განეკითხო და ცუდი არ თქვა. ანუ არ შეიძლება თქვა, რომ აბა მე რითი დავეხმარო, აბა რა გავაკეთო? და ასე შემდეგ. შემდეგი შეკითხვა, ქალბატონი თეონა, მე მგონი საბერძნეთიდან, დიახ, საბერძნეთიდან, თეონა გვეკითხება ასეთ რამეს, რომ უამრავი რელიგია არსებობს და რომელია ჭეშმარიტი რელიგია და როგორ აუხსნათ მარტივად ადამიანს, რომ რომელი რელიგია და რომელი ღმერთი არისო ჭეშმარიტი ღმერთი. ახლა კარგად დაუკვირდით ჩემო ძვირფასებო, არსებობს ბჭყალებში ერთი ავითარი ბჭყალები, არსებობს ბევრი ცრუ რელიგია და არსებობს ერთი ჭეშმარიტი რელიგია, რომელიც არის მართლმადიდებლობა, ქრისტიანობა. სამწუხაროდ დღეს გვესმის სოციალურ ქსელში, რომ ქრისტიანობა არ არის რელიგია, მეტია რელიგიაზე, აქავე დავძენ. აი რა არის რელიგია და მიხვდებით მე რომელია ჭეშმარიტი რელიგია. რელიგარე ძველი რომაული სიტყვა და ნიშნავს ადამიანის განახლებულ კავშირს ღმერთთან. მუჰამედი მე-7 საუკუნეში მოღვაწეობდა და იყო ერთი ჩვეულებრივი უწიგნური მექარავნე, რომელმაც მდიდარი ქალბატონის ჰაჯიჯას ქონება ჩაიგდო ხელში. 622 წელს გაიქცა მედინაში და გამოაცხადა ჯიხადის საფრთხო ომი და ქადაგებდა თავის რელიგიას ცეცხლით და מחვილით. ვინც არ მიიღებდა, ასე თქვა, ძალად ავრცელებდა თავის ამხსარებლობას. იუდაიზმი არის ძველი ებრაული რელიგია და ქვია იუდაიზმი, იმიტომ რომ იაკობის 12 ტომიდან იუდას ტომში უნდა მოსულიყო მესია, სამწუხაროდ ისინი ეხლაც ელოდებიან მესიას და ზუსტად იუდას ტომში მოდის განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე და ამით იუდაიზმი დამთავრდა, რამე თუ მოვიდა განკაცებული ღმერთი პირველ საუკუნეში, უფალი ჩვენი იესო ქრისტე და მოიტანა ჭეშმარიტება. ქრისტიანობა არის გამოცხადებითი რელიგია. ეხლა მითხარით,
არს მუჰამედი ღმერთი იყო თუ კაცი? იყო კაცი, ხომ? მოსე ვინ იყო? ჩვეულებრივი კაცი. თუმცა ღვთის კაცი იყო. ვინ იყო ბუდა, ვინ იყო ზოროასტრი, ვინ იყო ლაოძი, კონფუცი, ყველა იყვნენ ჩვეულებრივი, შეიძლება ითქვას გონიერი ადამიანები. ვინ იყო? ვინ არის იესო ქრისტე? იესო ქრისტე არის განკაცებული ღმერთი, ღმერთ კაცი, ორი ბუნებით ერთ პიროვნებაში შეურევნელად. აი ძალიან მარტივად. თქვენ რა გირჩევნიათ, რომ თქვენი რელიგიის ფუძემდებელი იყოს ჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია რომ შენ გაცხოვნოს, თუ ღმერთ კაცი, რომელიც შენი გულისთვის და შენი ცხოვრებისთვის ზეციდან გარდა მოხდა, ჯვარს ეცვა, აღდგა და ამაღლდა და დაგიტოვა სახარება და გასწავლის, რომ თუ შენ გამომყვები მე, უარყოფ შენ დაცემულ ბუნებას, აღიღებ ჯვარს და შემომიდგები, შენ ჩემთან იქნები ზეციურ სავანეში. ეს არ უთქვია არც მუჰამედს, არც მოსეს. მოსე იყო ქრისტეს წინამორბედი და წინასახე. ქრისტესი იუდაიზმი, ანუ ძველი აღთქმა დასრულდა, იქიდან მხოლოდ ზნეობრივი კანონები დარჩა, 613 აკრძალვა, ეს დარჩა, მაგრამ რჯული აღსრულდა იესო ქრისტეს მიერ და გაუქმდა, რაც აღსრულდება, ის უნდა გაუქმდეს. არჩევანი თქვენზეა, ჩვეულებრივი ადამიანების მიმდევრობა გვინდა თუ ღმერთკაცის მიმდევრობა. აღდგა მუჰამედი, არ ამდგარა, აღდგა ზოროასტრი, არა, არც კონფუცი, არც ლაოძი, არც მოსე არ ამდგარა. მოსეს საფლავიც კი არ იციან ებრაელებმა, ასე დაუმალა მათ ღმერთმა, რომ არ გააკერპონ მისი სხეული. მაგრამ იესო ქრისტეს საფლავი არის ცარიელი. აი ამიტომ ვინახავთ მარხვას, აი ამიტომ არის ჩვენთვის ყველაზე უბრწყინვალესი, უდიდესი დღესასწაული აღდგომა და აღდგომის სიხარულით და აღდგომის მოლოდინით ჩვენ უარს ვამბობთ ცოდვებზე, უარს ვამბობთ გარკვეულ საკვების რაციონზე და ვცდილობთ ფეხაკრეფით, თავდაბლობით, სიყვარულით, უბრალოებით ვიცხოვროთ, სანამ დადგება მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომა, შეურიგდეთ მოყვას, გული გავინთავისუფლოთ, მრავალი ვნებებისგან, სურვილებისგან, არაწმინდა აზრებისგან და ერთად შეკრებილებმა აღდგომა ღამეს მხურვალედ შევძახოთ, რომ ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღსდგა. მითხარით, რომელ რელიგიაშია აღდგომა და გეტყვით, რომ ის ჭეშმარიტი რელიგია. მითხარით, რომელი რელიგია დაარსა განკაცებულმა ღმერთმა, რომელიც სასწაულებრივად ქალწულისგან იშვა. და გეტყვით, რომ ის არის ჭეშმარიტი რელიგია. არც ერთი. და ის კავშირი, რომელიც სამოთხეში, ძველ აღთქმაში, ადამსა და ღმერთს შორის დაირღვა, განახლდა ქრისტეს ამ ქვეყანაზე მოსვლის შემდეგ. ნახეთ, როდესაც ადამიანი დაეცა სამოთხეში, ღმერთი, მზრუნველი მამა ეძახის ადამს, ადამ სადა ხარ? და ადამი იცით რას აკეთებს? ბუჩქებს უკან, ხის უკან იმალება და თავს იმართლებს, რომ მე მაცდუნა შენს მიერ მოცემულმა ქალმა. და ასეთი წმინდა გარდამოცემა არსებობს, რომ ოდესაცო ჩავიდა ჯოჯოხეთში ქრისტე, თვითონ ადამი მიდის მასთან და ეუბნება, აი აქა ვარ უფალო მე. წარმოიდგინეთ, რამდენი ხანი ელოდებოდნენ მართალთა სულები მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომას, მის ჩაბრძანებას ჯოჯოხეთში და მესამე დღეს აღდგომას. როცა ჩვენ აი ასეთი სარწმუნოება გვიპყრია, რომელიც პირველი საუკუნიდან ჩვენს ქვეყანაში იქადაგა, ანდრია
მოციქულმა, სიმონ კანანელმა, მატათამ და კიდევ ამბობენ რომ სხვა მოციქულებით შემოსულან, მაგრამ სამი სავსებით საკმარისია და შემდგომში ქართველთა განმანათლებელმა წმინდა ნინომ ქალწულმა ქეთევანი ეწამა ამ სარწმუნოებისთვის და უამრავი წმინდანი ყავს 100,000. აი ამ ყველაფერს როგორ შეიძლება რომ ჩვენ დღეს ეჭვის ქვეშ ვაყენებდეთ და დავსვათ შეკითხვა რომ რომელი რელიგია არის უფრო სწორი. და ასევე ეს ბოლო კითხვა იქნება, მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრ ადამიანს უნდა როგორც თვითონ არის მარხვაზე, როგორც თვითონ არის გახარებული ქრისტეში და დადის ეკლესიაში, ასევე უნდა რომ მისი ოჯახის წევრებიც მოექცნენ. მისი ნათესავები, მისი მეუღლე, მისი დედმამიშვილები და გვეკითხებიან, ქალბატონი მზია, ეკითხება რომ მარტივად როგორ აუხსნათ რომ გაიგონ რომ იარონ ეკლესიაში და მოვიდნენ ასე თქვათ აღსარებისთვის და ზიარებისთვის. დაანებეთ ჩემო ძვირფასებო ქადაგებას თავი, თქვენ ეს არ შეგიძლიათ, არ გამოგივათ, არამედ თქვენს ოჯახის წევრებს, თქვენს ახლობლებს ნაყოფი დაანახეთ სულიწმინდის მადლი, რომ თქვენ უკვე განიკურნეთ ეკლესიაში, რომ თქვენ სიყვარულის ჭურჭელი გახდით, რომ თქვენ ისეთი შურიანი და ბოღმა და ამპარტავანი აღარ ახართ, უკეთესი გახდით, რაც ეკლესიაში სიარული დაიწყეთ, რაც მოძღვარი გყავთ, მარხვას ინახავთ და დადიხართ ეკლესიაში, რომ თქვენ უკეთესები გახდით და ისინი აღარ შეგეკითხებიან არაფერს, პირდაპირ გეტყვიან, სად დადიხარ, მეც იქ მინდა რომ ვიარო, ვინ არის შენი მოძღვარი, რა გასწავლეს ასეთი, რომ ასეთი ფერის სვალება განიცადე. მაგრამ არა ისე, რომ აი შენ რა გეტყობა მორწმუნეობის, შენ ახლა მოძღვარი ყავს, შენ ახლა ეკლესიაში დადიყარ, რა გაყვირებს, რატომ ჩხუბობ, მაგას გასწავლიან ეკლესიაში, საჭმლის არ ჭამაა მთავარი ეკლესიურობა, გესნობათ ხომ ეს სიტყვები? ეგ არის შენი ქრისტიანობა, ასე უნდა იქცეოდე, ასე უნდა ყვიროდე, ასე უნდა ბილსიტყვაობდე, ასეთი მრისხანე და შეუნდობელი უნდა იყო, ისევ გაბრაზებული უნდა საუბრობდე. აი ჩემო ძვირფასებო ყველაზე კარგი ქადაგება პავლე მოციქული ბრძანებს რომ თქვენით იდიდებაო ღმერთი წარმართებში და თქვენითვეო იგმობა. სულ რომ ხმა არ ამოვიღოთ, ჩვენ რომ თავდაბლობით შევხედოთ ნებისმიერ ამპარტავან ადამიანს, მივიდეთ და უთხრათ რომ აი მაშინ ჩემო კარგო, მე და შენ რო ვიჩხუბეთ, მე ვიყავი დამნაშავე, მაპატიე. აი ამდენი ხანია ეკლესიაში დავდივარ და ვერ გპატიობდი, ეხლა მართლა გაპატიე, მართლა მიყვარხარ, მე შენზე ვლოცულობ, წამოდი ეკლესიაში, შენს თქვი აღსარება, შენს დაიწყე ეკლესიური ცხოვრება და ერთად ვეზიაროთ, ერთი ბარძიმიდან ვეზიაროთ, ერთი მოძღვარი გვყავდეს და ნახეთ რა ბედნიერები იქნებით, როგორ გამთლიანდება ჩვენი საქართველო. წარმოიდგინეთ რომ აღარ თბილისში აქ საუბრო პირდაპირ ჩართვით და ამ პირდაპირ ეთერს ახლა უსმენენ ძალიან ბევრი ქართველები სხვადასხვა ქვეყნებიდან. რამხელა ბედნიერებაა ჩემო ძვირფასებო ეს და რამხელა სიხარული, რომ ჩემი ცოდვილი ნათქვამი, ცოდვილი უდელი სიტყვები ვინმესთვის შეიძლება იყოს ასე თქვა სულიერი ცხოვრების დასაწყისი. მე ვფიქრობ რომ ჩემი დღევანდელი პირდაპირი ჩართვა არ იქნება ხმა მღაღადებლისა უდაბნოსა შინა. მე არ გამოვიჩევი არ დიდი სულიერებით, არ დიდი ინტელექტის და არ დიდი განათლებით, მაგრამ ძალიან მიყვარხართ. აქავე ბოლო შეკითხვა ეკუთვნის დედა რაქელს კახეთიდან მონაზონი დედა რაქელი ბრძანდება ასეთი ჩემი მოგვარე და მას ეკუთვნის ეს შეკითხვა, როგორ განვასხვაოთ ჭეშმარიტი სიყვარული, ღვთაებრივი სიყვარული ადამიანური სიყვარულიდან. გახსოვთ ალბათ ხომ
რაზე დარდობდა ბერი გაბრიელი, რომ სიყვარული უკვე ქრებაო, აღარ არისო ჩვენ შორისო სიყვარული, მაგრამ ნუ გეშათ დაგვიტოვა შემდეგი სწავლება, რომ სიყვარული ისწავლება ჩემო ძვირფასებო სიყვარული, როცა შენ აღიარებ, რომ შენში ადამიანური მშვინვიერი სიყვარულია და ეს არ არის საკმარისი. რა არის ადამიანური სიყვარული? მე მიყვარს ისინი, ვისაც მე უყვარვარ, მაგრამ საკმარისია იმ ადამიანმა ჩემზე ცუდი თქვას, აქ მთავრდება უკვე ჩემი სიყვარული. როდესაც კრუხს თავისი წიწილები უყვარს, ეს ბუნებრივი სიყვარული და ინსტინქტია. როცა დედა შვილის გამო შევარდება ალმოდებულ, ცეცხლმოკიდებულ სახლში, არც აქ არის არაფერი გმირობა, ეს ბუნებრივი მდგომარეობა. მაგრამ როცა შენ სხვისი შვილის გამო შევარდები ცეცხლმოკიდებულ სახლში და სხვის შვილის გამოიყვან იქიდან, ეს არის ღვთაებრივი სიყვარული. როცა შენ სხვა ეროვნებაც გიყვარს, შენი ეროვნებასავით. როცა შენ გიყვარს შენი ეროვნება, შენი ქვეყანა, მაგრამ არ ლანძღავს სხვა ეროვნებას და სხვა ერებზე ცუც არ იტყვი. როცა შენი დედა გიყვარს, სხვას ხო დედას არ შეაგინებ. როცა შენი მეუღლე გიყვარს და პატივს ცემ შენს მეუღლეს, სხვის მეუღლეზე ცუც იტყვი, არ იტყვი. როგორც შენ გინდა რომ მოგექცნენ სხვები, შენც ისე მოექცევი სხვებს. ამიტომ დავფიქრდეთ ჩემო ძვირფასებო, თუ ჭკვაში დაგიჯდათ ჩემი დღევანდელი პირდაპირი ჩართვა და რამე საინტერესო გითხარით და თქვენს გულს შეეხო სახარებისეული სიტყვები, დაიწყეთ მარხვა, დაიწყეთ ეკლესიაში სიარული, მიდით მოძღვართან, თქვით აღსარება, მიიღეთ ზიარება და ერთად მივიღოთ აღდგომისეული სიხარული, ერთად ლოცვით, ერთად ლიტანიობით, ერთად ზიარებით და ერთი სიყვარულით. გვიყვარხართ ემიგრანტებო, ემიგრანტებს რო ვამბობ, არ იფიქროთ, რომ მარტო ევროპაში მყოფი ემიგრანტები არიან, მე აღვნიშნე, რომ ჰერეთი, დიდი ჰერეთი, რანი, საინგილო, სამწუხაროდ ინგილოს რო ეუბნები მათ წყინთ, ამ დროს ინგილ არის სახარება, სახარებისეული ქართველები, ანუ მუსლიმანებმა მათ ინგილოები შეარქვეთ, იმიტომ რომ ისინი სახარებას კითხულობდნენ, წიგნიერი ადამიანები იყვნენ. თქვენს მოგიკითხავთ ყველას აფხაზეთში მყოფო ქართველებო, სამაჩაბლოში მყოფო ქართველებო, ჩვენ გავერთიანდებით, საქართველო გაერთიანდება, საქართველო გაბრწყინდება, ოღონდ ქრისტეში, არა პოლიტიკურად, არამედ ქრისტეში გაბრწყინდება საქართველო მართლმადიდებლური ამხსარებლობით, მარხვით, ლოცვით და თავდაბლობით. ჩვენთან არის ღმერთი.